ასეთი შეხვედრები ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეს არის შესაძლებლობა უშუალოდ პირდაპირ მოსახლეობისგან მოვისმინოთ ყველა ის პრობლემა, რაც მათ აწუხებს და რაც არსებობს. ხა, ბევრი რამე კეთდება ბათუმში, ისე როგორც ყველგან, და ბათუმში შეიძლება უფრო მეტიც კეთდება. ქალაქი ძალიან ვითარდება, მაგრამ ბუნებრივია ამის პარალელურად რჩება მთელი რიგი პრობლემების და ამიტომ მნიშვნელოვანია და ხელისუფლების ვალდებულებაა პირდაპირ შეხვდეს ხალხს, მოუსმინოს ადამიანებს და მაქსიმალურად ვეცადოთ ყველა პრობლემის გადაწყვეტა. საიდღეოდელი შეხვედრები სწორედ ამის ნაწილია.